მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშლება თქვენთვის ოშოძენ ტარო. აი ეს ტარო, ოშოძენ ტარო. ყველას რო გვიყვარს, თქვენც და მეც, შესანიშნავი რჩევებით, რჩევა დარიგებებით და შესანიშნავი პროგნოზებით. Კეთილი ტარო, რაც თავარია, კეთილი. Პოზიტიური რჩევებით და პოზიტიური პროგნოზებით. დღეს თქვენთვის გაიშლება უშოძენ ტარო ასეთ თემაზე. Რა ბედნიერება მოდის თქვენკენ? Ბედნიერება, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ უახლოეს დღეებში. Მოდით ნახოთ აბა, ბედნიერება, რომელიც მოიჩქარეს თქვენთვის უახლოეს დღეებში. Რა არის ეს? Როგორ უნდა შეხვდეთ თქვენ? Მზად ხართ თუ არა ამ ბედნიერების დასახვედრად? Ვნახოთ აბა, რას ელოდებით უახლოეს დღეებში? Თქვენთვის ბედნიერება, რომელიც იცის ოშოძენ ტარო, მაგრამ თქვენ ჯერ არ იცით. Ვნახოთ. Როგორი ბედნიერება ეს? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ეხლა როგორ ხედავთ? Ვნახოთ აბა. Ეხლა როგორ ხედავთ? Როგორი გაწონასწორებული ადამიანი ხართ? Როგორი მშვიდი? Უკვე იცით რა არის, აი გარკვეული ასაკის ადამიანი, რომელსაც უკვე გარკვეული რაღაც გამოცდილება აქვს მიღებული ცხოვრებაში. Ცოტა არ იყოს დაღლილი, ცოტა არ იყოს უკვე იცით როგორი, აი ბრძოლის უნარი რო უკვე დაღლილია და აღარ იბრძვის რა, აღარ იბრძვის, მიყვება ცხოვრების დინებას. Ღებულობს, ნახეთ, აი აქ არის წყლის დედოფალი. Ეს არის მიმღებულობა, უკვე სამყაროდან ღებულობს, აი უკვე მზად არის რომ მიიღოს ყველაფერი. Ну რა უნდა მოხდეს მის ცხოვრებაში, რომ ის გატყდეს, რომ გაუკვირდეს? Არც არაფერი. Კარგად გამოცდილი ადამიანი ხართ, ცოტა დაღლილიც, მომწიფებული, დაბრძენებული. Მაგრამ ცოტა ხანდახან ჯიუტიც. Იცით რა არის, ამდენი განსაცდელი თქვენ არ დაგემართებოდათ, რომ არიყოთ ჯიუტი, ბუნებით ჯიუტი ადამიანი, რომელიც ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ სულ ისე გაატაროს თავისი ცხოვრება, რომ აი როგორც უნდა, სხვისი რჩევების რომ არ ჯერა, სხვისი რჩევები არ ესმის დარიგებები, თუნდაც სასარგებლო იყოს, არ ესმის, არ უნდა ყურის დაგდება. მაგრამ ესეც სამყაროდან მოდის. თქვენ ეტყობა, ეს უნდა, ესეთი გზა უნდა გაგევლოთ, ეს განსაცდელები უნდა მიიღოთ, აი ეს გამოცდილება უნდა მიიღოთ და ეს სამყაროს მიერ გაკვეთილები უნდა გაგევლოთ. Ადამიანი, რომელსაც ეუბნება თავისი მფარველი ანგელოზი, მომყევი მე, საით მიდიხარ? Მე მომყევი მე, მაგრამ არა, თქვენ არ უგდებთ ყურს და მაინც მიდიხართ, მაინც მიდიხართ თქვენი, მაინც მიდიხართ ნახეთ საპირისპირო მიმართულებით. თქვენი ანგელოზი გეუბნებათ მომყევი, მაგრამ არა, თქვენ საპირისპირო მიმართულებით იყურებით. ვნახოთ აბა, რა მოგიტანათ თქვენ აი ამ საპირისპირო ყურებამ? Რა მოგიტანათ? Პრინციპში ეს შეკითხვა ისე ვეხება წარსულს. Რა მოგიტანათ თქვენმა საპირისპირო ყურებამ? გაჯიუტებამ. Მოგიტანათ მრავალნაირი გამოცდა, მოგიტანათ მრავალნაირი სამყაროს მიერი გაკვეთილი. ცხოვრებამ გაჯანჯღარათ, ცხოვრებამ გაყანყალათ, ცხოვრებამ გატირათ და ცხოვრებამ დაქალათ. ეს ხართ თქვენ, მაგრამ გამოხვედით თქვენ ამ ყველაფრიდან, გაიმარჯვეთ, დღეს ცოცხალი ხართ, აგრძელებთ ცხოვრებას და ეს არის, მიიღეთ გამოცდილება, მიიღეთ სიბრძნე, იღიმით და მადლობას ეუბნებით ღმერთს, რომ ეს ყველაფერი გადალახეთ, რომ ღვთისწყალობით თქვენ ხართ დღეს აი აქ და მიყურებთ მე. ვნახოთ ახლა შემდეგ თქვენი აწმყო წარსული, ნახეთ როგორიც იყო. ახლა აწყო ნახოთ. თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს. აწმყო, როგორია აწმყო? რას ელოდებით? თქვენი მოლოდინი მაინტერესებს. Ați.
Atko asetia. Amovida koshki, amovida martooba tkveni, tkveni irlandeli mdgomareoba amovida, da amovida kidev subtasulis adamiani, romelis bzandebit tkven. Subtasulis adamiani. Arts gaborotebuli, arts araperi, ai ese, bavshuvit subtasulis adamiani. Adamiani romelsac gadaulian, gadmoulian, adgeba pekse mainz gairimeps. Gadaulian, gadmoulian, davardeba daetsema, adgeba chamoibertkaus mainz gaitsineps. Aseti adamiani samparos zalian upars. Aseti adamiani samparo gansakutrebulat mparvelobs. Gansakutrebulat, es daimakhsovret. Tken chanhart dges, nu tsoda gundatkeni, magram rtsmeni daxsavsero, qvelaperi kargat ikneba. Da darțmunebuli ghavt rom qvelaperi kargat ikneba. Ak amovida koshki. Koshki es nishnavs, koshki qvelthvis tsudi ar aris da saertot koshki zalyan kargia. Koshki es aris mdgivneuli dasruleba ragatsis da im adgilze sisuptave. Imdenat mdgivneuli dasasrulia, shelba mdgivneuli zar iqos ubravt ragatsa mtavrdeba. Ragatsa erti periodi romelmats nu ragața tavisi procesi gaiara, ai ragața energeticului, ragața informațiului, veli, ragața dasrulda, damtavda, tavisi mokmedeba dasrula, da, misat gilze, ehla itzgeba ahali. Ahali, ahali momavali. Vnahot, ra ahali momavali at kentvis. Ra ahali momavali jedeba at kentvis, vnahot. Momavali tkventvis ozhodzen darosgan prognozi. Tken absoluturat mendobeli khart samqaroze. Zalyan kargsats aketebt. Imdenat khart daglili, kide vimeoreb, imdenat khart daglili am brzolit, ai am nerviulobit, am emotsiebit, rom ra mogitarat emotsieba, khom araperi. Mainz mokhta is movlenebi rats unda momkhdariqo da emotsiebs azri ar aks, ubraud nerviulobas da emotsiurobas. Când mi-o copite la dinebas, scorbise la dinebas, da samparos, samparos rasat ktavazopt, ai imas mi-o copite, imas igerept, ai rugot zhvist al repsrom mi-o copite, navi, ragaz aeseti, ial knis gareșe, ai ise mi-o copite, tu când ucot scorbise la dinebas, accians, hairis raindi, emoțiuri adamiani, emoțiuri subtasuri adamiani, nu doba. Nu doba, endobit tkven samqaros, ratkmaunda samqaros unda endot, samqaros vuqvarvart tkven, samqaro tkven ar gaqvtsiravs. Samqaro gvigzavnis ert gansastels, meores, mesames, meotxes, is gvasavlis, rogor unda movigtset, isa, esa tkven vstsavlobt, tkviani adamiani stsavlobs, suleli versavlobs. Tkven imqopebit tkviani adamiani, gonieri adamiani, magram subtasulis adamiani. Nakhot aba, nakhot shemdeg bedinireba, romelit garze mogdgomiat. Icit dro aris rom erti kargat, kemrielat itirot. Imisatvis rom gamoushvat, ai es ragatsa tsveli dagrovili emotsiebi. Itiret da gamoushit. Gantavisuptit da gaushit tsarsulshi. Es tkvenia, sad mogakvt. Momovalshi, ratom igakvt es tkveni tsarsulis simdzimebi, rashi gjirdebat, ristvis, gaushvit tsarsulshi. Gaushvit. Momovali modis, tkveni nabijebi, akhali nabijebi, tkvenzea damokidebuli, rogor nabijebs gadadgamt, tkvenze. Es tsarsulis dzime fikrebi mkholot damdzimeb tskhovrebas, da mkholot moizidavs uarqopit momentebs, uarqopit situatsiebs, amitom ar gvinda. Dadgat ro silaghis bedinierebis tsetskhlis paji bedinierebis qtis madli tken mognatrebiat bavshuri silaghe bavshuri khiaruleba da soret ais periodi modis tken tskhovrebashi rotsa ai ase bavshurat im khiarulet bavshurat bedinieri iknebit
ძალიან დიდი სიხარული გელოდებათ. Ცხოვრება კიბეაო, ხო გაგიგიათ. Zogi chadis, zogi adis, ragaț aiseti amplituda savitaris, ცხოვრებისეული გზა. Khan chavdivart, khan avdivart, khan chavdivart, khan avdivart. Rats upro magla avdivart, mere upro dzirsvetsemit, rats upro dzirsvetsemit, mere kide upro magla avdivart, mere ise chota ise, chota ise da. Ai es aris chveni tskhovreba. Nebismieri, samparosmieri, ai madlis შემთხვევაში მადლი მოვიდა ხო წარმატება სიხარული და რაღაცა უნდა მიიღოთ ეს დიდი სიყვარულით დიდი სიხარულით კი არა დიდი სიყვარულით უნდა მიიღოთ და მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს ღმერთო მადლობა მადლობა ყველანაირი სიკეთისთვის მადლობა ყველანაირი ფინანსური მადლისთვის ყველანაირი სიკეთისთვის ყველანაირი ბედნიერებისთვის დღეს რომ ვიღიმი, დღეს რომ ცოცხლობ, დღეს რომ ვიკვებები, დღეს რომ შემიძლია პურის ყიდვა თავისუფლად, დიდი მადლობა ღმერთო ამისთვის. ყველაფრისთვის დიდი მადლობა. თქვენ უთხარით სამყაროს მადლობა და ნახავთ მერე, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება რადიკალურად ბედნიერებისკენ. Თუ დასაოჯახებელი ხართ, მადლობა უთხარით ღმერთს, რომ ღმერთო მადლობთ, რომ მადლობთ რომ აი ახლა ესე ვარ, მაგრამ შენგან ველოდები მეორე ნახევარს. Ღმერთო, ინებე ჩემი დაოჯახება. Ღმერთო, მადლობთ ყველაფრისთვის. Ინებე ჩემი დაოჯახება. ესაუბრეთ სამყაროს, ჩემუკარგებო, ესაუბრეთ. Თუ ადამიანი გადის თქვენი ცხოვრებიდან, ღმერთს უთხარით, სამყაროს უთხარით, რომ ღმერთო, მადლობთ რომ ეს ადამიანი გაუშვი და სამაგეროდ შემოუშვი ისეთი, რომ ეც იქნება ჩემი ბედი. Რომელიც შემოიტანს ჩემს ცხოვრებაში ბედნიერებას, რომელიც გამაბედნიერებს. ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ. Იგრძნოს მან, რომ თქვენ გწამთ მისი არსებობის და ნუ იქნებით დედამიწაზე მოსიარულე ორფეხა სულიერი. Თქვენ ხართ ცოცხალი ორგანიზმი, რომელშიც არის მიკროსამყარო, აი ამდით სამყაროში. Ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ყოველი ნაბიჯის გადადგმის დროს სამყაროა ჩვენს გვერდით, ღმერთია ჩვენთან. ყოველი განსაცდელის დროს ყველაზე ახლოს არის სამყარო ჩვენთან. Რაც უფრო გვიჭირს, ყველაზე ახლოს არის ჩვენთან, გვაკვირდება, როგორ გადავიტანთ ამას, როგორ გავუძლებთ ამ განსაცდელს, როგორ რას ვისწავლით ამ გაკვეთილისგან. Მე გესმით ხო, რასაც ვამბობ. Მიყვარს ამ თემაზე საუბარი. Მიყვარს და სხვათაშორის ხშირად ვავრცობ ხოლმე და მაპატიეთ თუ ძალიან ბევრი გამომდის აი ეს ლაპარაკი. Ხო, მოკლედ აი ასეთი თქვენი მომავალი მინდა გაჩვენოთ აი ეს მომავალი თქვენი. ნახეთ. აი ესეთი ბედნიერება გელოდებათ შემოკარგებო. Ჰარმონიზაცია თქვენი ცხოვრება. Gahteba harmoniuli, kma qopili iknebit, tu marto khart garsdeba tkvens khorebashi meore nakhevari, tu shvili ar qavt geqolebat shvili da gahtebit mshobeli. Tu ar gaqt finansuri shesatsleboba, gagichdebat finansuri shesatsleboba da iknebit kma qopili. Miiget es rogorc samqaros sachukari, rogorc samqaros madli gatsonasordit. Miiget rogorc zvirfasi საჩუქარ სამყაროდან და უთხარით მადლობა სამყაროს ამისთვის. ისე კი არა რომ არა მე ვიმსახურებდი და არ მივიღე იმიტომ, არ მასი არ არის. თქვენ დაიმსახურეთ და მოდის თქვენკენ აი ეს მადლი. სხვა დროს აიმსახურებს და სხვა დროს მიუვა მადლი, მაგრამ თქვენ ეხლა იმსახურებთ, ვინც მიყურებთ ეხლა თქვენ. ვინც აირჩიეთ ეს ვიდეო, ხომ გახსოვთ? ვიდეო ლატარის ეს ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. Ვინც ამოირჩევს ახლა ამ დასათაურებით, რომ რა სიახლეები, რა ბედნიერება გიახლოვდებათ თქვენ უახლოვეს დღეებში. ეს არის თქვენი ვიდეოა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. დალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწკაბეთ. ეს მოწონება, ეს დალაიქება, ეგრეთ წოდებული მოწონება. აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ჩემთვის, ტაროსთვის. Და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში,
Messenger-ში თუ სადაც გინდათ. Დამირეკეთ შემდეგ ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ. დამიმესიჯეთ. Დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო. Თქვენსავე შეკითხვებზე. Am informații că nu ești gaptilebuli, anu șeiarahebuli. Mind a gisurut, ceam teluba, betinireba, argat opna, da, utis paveluba, rațariun tavresi. Utis anu samparos paveluba. Mă mă vă